Petisargebeli G. Web Guardi Romelism and Horrible Santa Robosia Hlebis Gamuteras Towers of Simformatia, Sia Hlebis, Hebda Interessable Piri Electronally Posted Mirabs, Damatevity Control, Internet Sipseshi, to Santa Robogam Giral, Banahatsad Mu Art National Lebis Web Guardis Mirsha Tavazable Piropes. Webgordi meti sargebeli GXL-ში მარშემდე გაჩნდა, რაც ნაცმოძრაობამ დოკუმენტი ხელშეკრულება საქართველოსთან შეადგინა. Მეტი სარგებელი G მომხმარებელს ნაცმოძრაობის პროგრამის პრიორიტეტებს აცნობს. Მეტი დასაქმება, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და სოფლის მეურნეობის განვითარება. Webgordi შეთავაზებული პირობებით მეტ სარგებლობ და ხელმისაწვდომ ჯანდაცვას ვირჩევ. Მომსახურება გვამცნობს, სახელმწიფო დღესვე 100%-ით გიფინანსებთ კიბოს სკრინინგს. Tumca asad araris motsemuli informatsia, rogor unda imokmedos momkhvarebelma amis shemdeg. Ak aris tsxeli khazis telefonis nomeri mititebuli da vreka tsxel khazze. Meti sargebeli G, kho eseti is aris. Tsxeli khazis operatorma arts itsoda rom am webgordze mati nomeri iqo mititebuli, vitarebashi garkvelas meore dghistis shekpirda. 2000 ახალი ტრაქტორი, კომბაინი და აგრეგატი. ეს სოფლის მეურნეობის განვითარების მიზნით გაწერილი სამოქმედო გეგმის ერთ-ერთი ქვეფუნქტია. Და კამერა რა გააკეთეს ეს ხოლმე ახლა ის და უნდა მჯეროდეს. ამოვიდნენ სოფლებში ნახურა ამ ბიბიდან. დაუხოი არ ამჯერა დაზღვევის. ნაკლებად შეიძლება, ნაკლებად არ ამჯერა დაზღვევა შეიძლება. ეს საქმეებად გაძლევა რა თქმა უნდა სასწრაფოდ არ იქნება. Თქვენ დასაქმების პრობლემა გააქვთ? კი, როგორ? Თავრობის წევრები ირწმუნებიან, რომ პროგრამის მეტი სარგებელი ხალხს ყველა პუნქტი შესრულდება და უმუშევართა რიცხვიც განახორდება. Ხვალიდან 3000 ჩვენი დასაქმების აგენტი გადის ყველა ოჯახში, რათა შეკრიბოს ის მონაცემები და შეიქმნას მონაცემთა ბაზა, რომელიც საშუალებას მოგვწევს ანალიზი ჩავატაროთ და გავიგოთ რა მასალა გვაქვს დღესდღეობით დასაქმების ბაზარზე. Webgwerdi მომხმარებელს სამთავრობო სიახლეების ელ-ფოსტაზე გაგზავნის სერვისაც თავაზობს.